ამ ზოგადად გადაწყვიტა რომ უბრალოდ კარდი ამინდია შეუძლია ხომ პირობითად ვიზახი გამოა მხოლოდ და მხოლოდ პირველადი დახმარებისთვის აუცილებელი რაც არის არანაირად ეს არ შედის ხელფაში არანაირად ხარისხის კონტროლის განყოფილება და ასე შემდეგ ხო შეიძლება მონაწილეობას იღებენ ადმინისტრაციასთან ერთად წვეტენ რიგ საკითხებს და გამართა შეხვედრა რუსთავში არსებული ტექსტილის ქარხნის ხელმძღვანელობასთან რომლებაც შემოგთავაზეს სამუშაო ადგილები ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო მოგეხსენებათ ამ პანდემიის დროს დასაქმების პრობლემა არსებობს ყველგან ძალიან კარგი პირობები შემოგთავაზეს შეხვედრა იყო წუნებულებთან მოხდება შემდგომში წუნებულების მიერ მოსახლეობასთან მიტანა ინფორმაციის ქარხნის წარმომადგენლებთან ერთად და იმედია თანამშრომლობა შედგება და ძალიან ბევრი ადამიანი დასაქმდება. ჩვენ წარმოვადგენთ კომპანია ქართლი ტექსტილს, რომელიც მდებარეობს რუსთავში, ანუ სამკერვალო საქმიანობას ეწევა. მარნეულიდან აი დღესადაც ვიმყოფებით, აქედან ძალიან ბევრი დასაქმებული გვყავს და გვინდოდა კიდე მეტი ადამიანის მოზიდვა დასაქმების მიზნით. ჰქონდა მერთან შეხვედრა, რომელსაც ასევე სოფლის რწმუნებულები წესდებოდნენ, იყო პრეზენტაცია ჩვენ დასაქმების პირობების შესახებ, რაზედაც ამ დარწმუნებული ვართ, რომ ამ შედეგიანი იქნება. ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის, ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს, ხელშეწყობა გვაქვს ამ მუნიციპალიტეტიდან და ჩვენ ვცდილობთ, რომ ანუ ამ ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში კეთილი საქმე გავაკეთოთ ამ ადამიანებისთვის, ვისაც სურვილი აქვს, მიუცეთ საშუალება დასაქმდნენ, კარიერულად განვითარდნენ, გაიზარდნენ ასე ვთქვა და რა თქმა უნდა მეტი შემოსავალიც მიიღონ.